შეისვენეთ და გაატარეთ ლანჩ-ტაიმი ნინი ხუგაშვილთან ერთად. დღემშვიდობისა კიდევ ერთხელ მოგესალმებით ყველას. ეს არის ორშაბათის ლანჩ-ტაიმი და დღეს საუბრობთ ბავშვთა ასაკობრივი პრობლემების შესახებ. სოფო მაისურაძე, ფსიქოლოგია, დღეს ჯემგადაცემის სტუმარი, ფსიქოლოგიური კონსულტაციებისა და ტრენინგების ცენტრიდან. დღემშვიდობისა, მოგესალმებით სოფო. ძალიან დიდი მადლობა რომ მოგწონთ ჩვენთან სტუდიაში. ძალიან ბევრი საქმე გადადეთ იმისთვის რომ ეს ერთი საათი ჩვენს მსმენელებთან ერთად გაგიტარებინეთ. მადლობა, მივესალმები მსმენელებს. ეს პერიოდი ბავშვის დაბადებიდან ასაკობრივი ეს არის ერთგვარად პრობლემური, ხო? ყველაზე მნიშვნელოვანი პერიოდია ბავშვის განვითარების თვალსაზრისითაც და უფრო მეტი ვფიქრობ, უფრო მნიშვნელოვანია ეს პერიოდი მშობლისთვის. ანუ მშობელს ამ პერიოდის შესახებ უფრო დეტალური ინფორმაცია უნდა ქონდეს, ჯერ ერთი იმიტომ რომ იცოდეს თუ რა მოთხოვნილებები, შესაძლებლობები ან უნარები აქვს ბავშვთან თუ იმ ეტაპზე და მეორე ის რომ თუ რამდენად დიდია მისი როლი ამ პერიოდში, ამ დროს, ანუ როგორ შეაფასებს ის ბავშვის წარმატებას ან წარუმატებლობას, როგორ მისცემს შენიშვნას, რაზე მისცემს და ასე შემდეგ. ძალიან ცნობილი გამონათქვა, მე ერთ-ერთი თემიდან არ მინდა გადავიდე და რაღაცნაირად დავუკავშირდე და ამიტომ დედა მივიდა ახალშობილის დედა, ძალიან ცნობილ პერსონასთან და უთხრა როგორ უნდა აღეზარდა და მან უთხრა თქვენ 9 თვით დაიგვიანეთო და აი მორცულობის პერიოდს რამდენად დიდი გავლენა აქვს, როგორ უნდა იყოს ზოგადად მშობლის განწყობა ამ დროს და რა უნდა გააკეთოს და შემდეგ უკვე მთავარ თემაზე რომ წავიდეთ. რჩები მათ, ვინც სწორედ ახლა არის პატარას მოლოდინში ან გეგმავს. ძალიან მნიშვნელოვანია თავდაპირველადვე მშობლს კონდეს დადებითი განწყობა ბავშვის გაჩენის მიმართ და ძალიან მშვიდი გარემო შეიქმნას ამისთვის. მოასმინოს თუნდაც კლასიკური მუსიკა, მოეფეროს და ასე შემდეგ. ამ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მუცლად ყოფნის პერიოდს. თუმცა პოსტნატალურ პერიოდს სხვადასხვა ფსიქოლოგები განსხვავებულად აღწერენ და დაყოფენ და დღეს მე მინდა შევეხო ძალიან ცნობილი ფსიქოლოგის ერიკ ერიქსონის ბავშვის განვითარების ფსიქოსოციალურ სტადიებს, რომელიც არის დაყოფილი 8 სტადიად, თუმცა ჩვენ ალბათ 5-ს განვიხილავთ დღევანდელი თემიდან გამომდინარე. პირველი ეს არის დაბადებიდან წლამდე, ძუძუს ხანას უწოდებენ ამ პერიოდს და ბავშვი ძირითადად ფოკუსირებულია დედაზე. ანუ დედა არის მისთვის სიმშვიდის, იმედის და კომფორტის მთავარი წყარო. ანუ სირთულე კრიზისი ამ ეტაპზე მდგომარეობს იმაში თუ რამდენად შეძლებს დედა ბავშვის იმ სასიცოცხლო მოთხოვნილებების დაკმაყოფილებას. თუ დედას კარგად აქვს განვითარებული დედობრივი ინსტინქტები, ის ბავშვის საჭიროებებზე მინიშნებას კარგად სწორად აღიქვავს და ალბათ სწორადაც რეაგირებს. თუმცა თუ ეს არის პირველი ბავშვი, შესაძლებელია რაღაცა შიშის ფაქტორსაც გქონდეს, ხო? აქ რაღაცა გადამწყვეტი მნიშვნელობა დაბნეული ხარ, ცოტა შეშინებული, არ იცი როდის რა უნდა გააკეთო, როდის რა უნდა და როგორ უნდა შეუსრულო მას ეს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ვიცოდეთ, რომ ბავშვს ამ ეტაპზე უნდა, ასე ვთქვათ, მიიღოს სიყვარულის და კომფორტის მოთხოვნილება აქვს და უნდა რომ ეს დაიკმაყოფილოს. ანუ თუ დედა ამ პირობას შეუქმნის ბავშვს და ბავშვი არის კომფორტულად ამ გარემოში, მაშინ ის ფიქრობს, რომ მასზე ზრუნავენ, რომ ის უყვართ და გარემო მაშინ შემოდის კეთილგანწყობილად, ანუ უჩნდება ნდობა გარემოს მიმართ. ხოლო თუ დედა არის მაგალითად მშობიარობის შემდგომ დეპრესიაში და მას არ შეუძლია სიყვარულის სითბოს გაცემა ან ვერ შეუძლია, ან ძუძუს წოვების პრობლემები აქვს, ასეთ შემთხვევაში ბავშვს უჩნდება განცდა, რომ მასზე არ ზრუნავენ და ის არ უყვართ. სწორედ განვითარების თვალსაზრისით, რამდენად მნიშვნელოვანია აი ბუნებრივი კვების პროცესი, თქვათ, რამდენად ძალიან მნიშვნელოვანია ჯერ იმუნიტეტის თვალსაზრისით. და იმდენად ბავშვს უფრო მეტი სიახლოვე აქვს დედასთან ამ დროს, რაც მისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა ხელოვნური კვებითაც არაფერი ზიანი შესაძლებელია უფრო მეტი სითბოც კი მივცეთ მას ამ დროს. ესე იგი, წლამდე ბავშვს ყველაზე მეტად ჭირდება სითბო, სიყვარული და გრძნობა, რომ და კომფორტი იმ თვალსაზრისით, რომ როცა მაშინ აჭამონ, რამდენიც სჭირდება მას იმდენი აჭამონ და ასე შემდეგ. ანუ ეს ძირითადი რომ თავი კომფორტულად იქნას, მეტი არაფერი, სიყვარული და კომფორტი არის. თუმცა რაღაცა უნარების გამომუშავება იწყება ამ პერიოდში, რაც შეიძლება წააწყდეს პრობლემატურად მშობელი. კი, ხა უფრო მოგვიანობით ეს მეორე ეტაპს ეხება უფრო. თუმცა ამ პერიოდშიც
ბავშვს უჩნდება რაღაც საგნების მიმართ ინტერესი, ეს მოტორიკა უფრო ნელ-ნელა იწყებს განვითარებას, თუმცა უფრო მეორე ეტაპზე და ეხლა გადავალ მაშინ მეორე ეტაპზე. ეს არის წლიდან 3 წლამდე. და ყველაზე საინტერესო და ესეთი ცნობის მოყვარეობის დაკმაყოფილების პროცესი, ხო? ეს პერიოდი ეხება ბავშვის უნარებს ძირითადად. ანუ კრიზისი მდგომარეობს უნარებში, რომელიც ჯერ არ არის განვითარებული. და ის თუ როგორ განვითარდება, ეს არის მშობელზე დამოკიდებული. ანუ როგორ შეაფასებს მის წარმატებას ან წარუმატებლობას. ბავშვები აღმოაჩენენ, რომ მათ აქვთ რაღაცა გარკვეული ძალა შესაძლებლობები ამ ეტაპზე და ცდილობენ ეს შესაძლებლობები გამოიყენონ. ან დამოუკიდებლობისკენ მიისწრაფიან პირველ ნაბიჯებს ამ პერიოდში დგამენ. და თუ ერთ დღესაც მაგალითად ბავშვს მოუნდება ჭამის დროს, რომ თვითონ აიღოს კოვზი და ჩაიდოს პირში და დედას ეტყვის, რომ მე თვითონ, დედა რა თქმა უნდა მისცემს ამ კოვს, მაგრამ ძალიან დიდი ალბათობაა, რომ ამ პირველ ნაბიჯებს ის წარმატებით ვერ განახორციელებს და შეიძლება საჭმლის სავსე კოვზი ან გადაისხას თვითონ ტანსაცმელზე ან მაგიდას. აი ამ დროს მშობლის რეაქცია უნდა დაუშალოს და მეორედ აღარ გააკეთებინოს და რა თქმა უნდა უმრავლეს შემთხვევაში მშობელი ართმევს კოვს და ურჩევნია თვითონ აჭამოს ბავშვს, თუმცა ეს არ არის სასურველი. და თუ პლუს ამას მოყვება ის რომ მშობელი დატუხსავს ან უარყოფითად შეაფასებს მის ამ შესაძლებლობებს, ასეც მაგალითად, აი როგორი მოუხერხებელი ხარ რომ შენ ვერ შეძელი კოვზის პირამდე მიტანა, ან როგორი ფეთხუმი ხარ მოსვარე ყველაფერი, ასეთ შემთხვევაში ბავშვს უჩნდება განცდა რომ მას არაფრის გაკეთება არ შეუძლია, ის არის ცუდი ჩავკლავთ მასში, ხო? და არ უყვართ. კი, ან ის უნარები, რომელიც უნდა განვითარდეს, ასეთ შემთხვევაში იბლოკება და მას ავტონომიურობისკენ სწრაფვა უკვე ნაკლებად იქნება. ანუ დაურწმუნებელი ხდება საკუთარ თავში. წინააღმდეგ შემთხვევაში, თუ მაგალითად მას წარმატებით შეუძლია გადალახოს ეს ეტაპი, შეძლებს დამოუკიდებლად რაღაცების გაკეთებას, ასეთ შემთხვევაში ბავშვი მეტ წმენას მოიპოვებს საკუთარი თავის მიმართ და უჩნდება ავტონომიურობა. თუ პირველ ეტაპზე ბავშვი გარემოს მიმართ უნდობლად განეწყობა და მეორე ეტაპზე ამას ემატება უკვე სირცხვილის გრძნობა, ანუ რომ ან ვერ შეძლო რაღაცის გაკეთება, ასეთ შემთხვევაში ბავშვები მიეჯაჭვებიან დედის კალთას და თუნდაც დაბადების დღეზე ან უცხო გარემოში სურვილი აღარ აქვთ, რომ სხვა ადამიანებთან ახლო ურთიერთობები დაამყაროთ. ანუ ვითომ დარცხვენის მომენტი, რომ შენს მაგიროთ მე მრცხვენიას როგორ გააკეთე, უნდა ამოვაგდოთ როგორ. კი, აუცილებლად, იმიტომ რომ 6 წლამდე ბავშვს საკუთარი თავის შესახებ წარმოდგენები არ აქვს. ის იღებს ინფორმაციას მხოლოდ მშობლებისგან და გარემოსგან. და თუ ჩვენ მას ამ დროს შევაფასებთ ყოველთვის დადებითად, აღნიშნავთ ყოველთვის მის დადებით ქცევას. ასეთ შემთხვევაში ჩვენ მას უყალიბდეთ საკუთარი თავის მიმართ წმენას, ხოლო თუ პირიქით ხშირად დავტუხსავთ, შენიშვნას ვაძლევთ, რომ არასწორად აკეთებს რაღაცას, ასეთ შემთხვევაში მას უჩნდება სირცხვილის და როგორ უნდა მივაწოდოთ ეს მომენტი, როგორ უნდა მივაწოდოთ? მოდი უმჯობესია ეს ასე გააკეთეთ, აი რა ფორმა უნდა მოძებნოს ამ დროს მშობელმა, რომ სწორად მოხდეს ბავშვის ფორმირება? ანუ თუ რაღაცას ისიც აკეთებს, რაც ჩვენ არ მოგწონს, ასეთ შემთხვევაში 4 წლამდე ძალიან ადვილია ბავშვის ყურადღების გადართვა სხვა რამეზე. ასევე ხა შესაძლებელია, მაგრამ უფრო მოგვიანებით, უფრო კარგად შეუძლიათ ეს ბავშვებს, რომ არჩევანის გარეშე გავაკეთებთ. ანუ მივცეთ თუ რაღაცის გაკეთება უნდა უთხრათ, რომ აი შენ შეგიძლია ან ეს აიღო, ან ეს აიღო. და აქედან ჩვენ უკვე ვახერხებთ იმ სხვა დეტალების ცუდი, რაც არ გვინდა რომ გააკეთოს, ასე ვთქვათ, ამას გამოვრიცხავთ. რაღაცნაირად უბლოკავ იმას, მაგრამ სხვა არჩევანს აძლევ, რომ იქედან ერჩოს ერთ-ერთი თქვა. ანუ როცა ცუდად იქცევა, ყოველთვის იგნორირება ამ ცუდ საქციელს და აღნიშნოთ მხოლოდ მისი დადებითი საქციელი. რომ მან კარგად შეძლო, ოჩახ, როგორ კარგად შეგიძლია შენ ამის გაკეთება, როგორ გამახარ. აღტაცებული განაგრძობს ამის კეთებას ალბათ, ხო? და კი, უფრო მეტი სტიმული აქვს, რომ მან მეტი ყურადღება, დადებითი ყურადღება მოიპოვოს უკვე მშობლის. გასაგებია, სულ ცოტა ხნით უნდა შევისვენოთ. ჩვენ ძალიან დიდი მადლობა სოფომაის ურაძე ფსიქოლოგი, დღეს ლანჩტაიმის სტუმარი. საინფორმაციო სამსახური შემოგვიერთდება და მოკლედ მიმოიხილავს ქვეყანაში მიმდინარე მთავარ მოვლენებს, რის შემდეგაც უკვე ბავშვთა ასაკობრივ პრობლემებზე საუბარს ისევ გავაგრძელებთ, შეგიძლიათ შემოგვიერთდეთ ღია ეთერში და დასვათ თქვენთვის საინტერესო შეკითხვაც. შეისვენეთ და გაატარეთ ლანჩტაიმი ნინი ხუგაშვილთან ერთად.
დღემშვიდობისა კიდევ ერთხელ მოგესალმებით ყველას. უსმენთ გადაცემას ორშაბათის ლანჩ თაიმი. გახლავართ ნინი ხუგაშვილი და დღევანდელ თემად გთავაზობთ ბავშვთა ასაკობრივ პრობლემებს. სოფო მაისურაძე ფსიქოლოგი საუბრობს ამ თემაზე. ჩვენ რამდენიმე ეტაპიდან მოვიხილეთ. პირველი ორი 0-დან 1 წლამდე და 1-დან 3 წლამდე. ამდე პერიოდი. დარჩენილია რამდენიმე ეტაპი, თუმცა თუ თქვენ გნებავთ დამატებით ჩაეკითხოთ ფსიქოლოგს თქვენი პატარის ირგვლივ არსებული პრობლემების შესახებ, შეგიძლიათ დაგვეკავშირდეთ სტუდიაში ტელეფონის ნომრებზე 292 11 88 292 11 99 დაახლოებით 15 წუთის განმავლობაში ვიქნებით კიდევ ეთერში, შეგიძლიათ გამოიყენოთ ეს დრო. თუმცა რა უნდა გააკეთონ მშობლებმა და შესაძლებელია თუ არა დატრენინგება ერთგვარად როგორც დიდის ასევე მამის, როდესაც ელოდებიან პატარას ან რაღაცა ცალკეული პრობლემა შეექმნებათ, ამ თემაზეც აუცილებლად ვისაუბრებთ. მოდით მივიხილოთ ის დარჩენილი პერიოდები, რომლებიც დავიწყეთ და განვაგრძოთ ამჯერად. მესამე ეტაპი ეს არის 3-დან 6 წლამდე. ამ ეტაპზე ბავშვისთვის ჩნდება პირველი სოციალური სივრცის მაგალითი, როგორც არის ოჯახი და უფრო მოგვიანებით ბაღი. ამ ეტაპის კრიზისი ანუ სირთულე მდგომარეობს სოციალიზაციაში, რადგან ბავშვები ხშირად ეჯახებიან კონფლიქტებს ბიოლოგიურ იმპულსებსა და სოციალურ მოლოდინებსა და მოთხოვნებს შორის. ამ ეტაპზე მშობლები უკვე გარკვეულწილად რაღაცა აკრძალვებს და შეზღუდვებს უწესებენ ბავშვებს, რასაც ანუ საზოგადოებრივი ნორმები, რასაც მოითხოვს და ბავშვმა უნდა შეძლოს ამ ნორმების გათავისება და ამას უნდა შეუფარდოს უკვე საკუთარი აქტივობა. ჩვენ რა შეგვიძლია ამ დროს მშობლებმა გავაკეთოთ, როგორ მივაწოდოთ სწორად და როგორ შევიფუთოთ, რომ მას არ გაუჭირდეს ადაპტირება განსხვავებულ გარემოსთან. აი ამაზე ვიტყვი, უფრო დაწვრილებით ვისაუბრებ იმაზე, რომ ბავშვებს ამ ეტაპზე სურვილი აქვთ, ანუ ექსპერიმენტებს უტარებენ როგორც საკუთარ შესაძლებლობებს და საკუთარ ძალებს, შეიმეცნებენ საკუთარ თავს და სამყაროს, როგორია ის მოწყობილი, როგორ შეიძლება მასზე ვიმოქმედოთ და სურვილი აქვთ უკვე რაღაცა შეცვალონ, ანუ მოთხოვნილება უჩნდებათ გარემოს გარდაქმნის. რა თქმა უნდა, ამ ეტაპზე მათ ამის შესაძლებლობა არ აქვს, თუმცა ეს მოთხოვნილება შეიძლება დაუკმაყოფილდეთ თამაშის სახით. ანუ ფანტაზია და წარმოსახვა არის ის საშუალებები, რომლის მეშვეობითაც ბავშვი ამ მოთხოვნილებებს იკმაყოფილებს. და უფრო მეტიც ბავშვმა თით როგორ არის თუ ბავშვის აი ეს შემოქმედებითი კვლევები საერთოდ ჯამში არის ეფექტური და მას შეუძლია უკვე კონსტრუქციული გზებით იურთიერთოს ადამიანებთან და საგნებთან, ასეთ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ბავშვს დადებითად შეაფასებენ, ხო? ყოჭახდები რა, კარგად შეგძლებია თქვა ფაზელის აწყობა ან კუბიკით რაღაც დაშენება, ხო? ასეთ შემთხვევაში ბავშვს უჩნდება ინიციატივა. რაც შემდგომში უკვე მიზანდასახულობის საწინდარია. ხოლო თუ ბავშვი ვერ ახერხებს აი სოციალურ ურთიერთობებში და თამაშებში საკუთარ თავის გამოვლენას და ისე მოიქცეს, რომ მან შენიშვნა არ მიიღოს და ახალისებული იქნას პირიქით, ასეთ შემთხვევაში უჩნდება დანაშაულის განცდა. ამიტომ სასურველია, რომ ისევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ბავშვს რაც შეიძლება ნაკლები შენიშვნა მივცეთ 6 წლამდე საერთოდ, თუმცა საერთოდ არ მივცეთ თქო ამის რეკომენდაციასაც ვერ მივცემ მშობლებს, აუცილებელია შენიშვნა მივცეთ ქცევაზე. ანუ გამოვყოთ პიროვნება, მისი გრძნობები და შენიშვნა მივცეთ ქცევაზე. დედი, მე არ მომწონს შენ რო ასე იქცევ. ეს ძალიან ცუდი ქცევაა და შენ არ გეკადრება ასეთი საქციელი. ანუ ასეთი სახის შეფასებები რო იყოს და არა ის რომ რა ცუდი ხარ, რა მავნე ხარ და ასე შემდეგ. ანუ უარყოფით როლში რო არ ჩავსვათ. დედავაშავე და ასე შემდეგ რომ არის ყოველ ტექსტები ხო ამ დროს. ხო, იმიტომ რომ ძალიან თელი ცხოვრება მე გასტანს ეს დანაშაული. ელიქება და ქუცნობიერად მას უკვე უჩნდება დაბრკოლებების ურთიერთობებში, თუნდაც ადამიანებთან, თუნდაც რაიმე საგნებთან. და ასე შემდეგ. სოფო ეს პერიოდი აღნიშნე რომ 6 წლამდე არის ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი, რადგან ის შეიმეცნებს სრულიად
სამყაროს და შესაძლებელია ყველაზე მეტსაც სწორედ ითვისებდეს ამ პერიოდში ვიდრე დარჩენილი ცხოვრება, იმიტომ რომ ეს მარტივი არ არის. დაიწყო საუბარი, რაღაცა ამეტყველდე, სიარულის სწავლა, ანუ ყველაფერი აბსოლუტურად რაც გჭირდება, შემდეგ მთელი ცხოვრების განმავლობაში მხოლოდ პირველი დაახლოებით შეიძლება 2-3 წლის განმავლობაში ხდებოდეს ალბათ, ხო? კი, 3 წლიდან იწყება, 2 წლიდანაც შეიძლება. წლიდან 3 წლამდეა ეს პერიოდი, როცა ბავშვი ცდილობს დამოუკიდებლად გაიაროს, ჩაიცვას, შეჭამოს, ან საპირფარეშოში შევიდეს. ხო, და ჩვენი მშობლების თაობა და ბებიების თაობა ამბობს, რომ ძალიან ანებივრებთო, ათამამებთ და მარტივად უდგებით თუ ამ საკითხს ბავშვს დაჟე სჭირდებაო და დატუქსვა სჭირდებაო. რამდენად არის ეს მართებული მიდგომა? არავითარ შემთხვევაში ფსიქოლოგები არ ურჩევენ არც ფიზიკურ, არც მორალურ დასჯას, რაც არ უნდა ცუდი გააკეთოს ბავშვმა, იმიტომ რომ ეს არის მისი ფსიქიკისთვის, აი ძალიან სტრესული, ძალიან დიდ დახს ასმევს და ეს დაუვიწყარია მისთვის. ეს მომენტები და რომ ისდებიან ყოველთვის იხსენებენ ძალიან ცუდად, რომ აი ძალიან კარგად მახსოვს შენ მაშინ რომ კუთხეში დამაყენიან დამსაჯი, ანუ ძალიან უარყოფითად მოგვიყვება, თუმცა ერთადერთი დასჯა, რომელსაც ფსიქოლოგებმა შეიძლება მიმართონ, ეს არის ის, რომ ბავშვს წავართვათ, რაც მისთვის საინტერესო და საყვარელია. მხოლოდ ესეც ძალიან ხომ შემთხვევაში რაღაცა შეზღუდვით. ნივთებით, ოღონდ ესე ძალიან იშვიათად. ანუ ჩვენ შეგვიძლია თამაში, წახალისებით, მოფერებით, სიყვარულით გავაკეთებინოთ ყველაფერი, კი, ბავშვს ვიდრე ჩხუბით, აკრძალვებით, დასჯით და ასე შემდეგ. 6 წლიდან რა პერიოდი მოდის? 6 წლიდან რა პერიოდი მოდის? რა გამოწვევების წინაშე დგანენ ამ შემთხვევაში მშობლები? ბავშვები ამ ეტაპზე ერთვებიან სკოლაში, თანატოლებთან ურთიერთობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. და ეს არის ყველაზე მშვიდი ეტაპი, ასე ვთქვათ, ფსიქოლოგიური თვალსაზრისით, იმიტომ რომ ეს შინაგანი წინააღმდეგობები არ არის იმდენად აქტუალური და ბავშვი შინაგანად სიმშვიდეს განიცდის, რაც ხელს უწყობს სკოლაში, ანუ ახალი სიტუაციის შეგუებას და სკოლაში არსებული რაღაც ახალი ამოცანების მორგებას თუ აი გათავისებას ახერხებს. სკოლის ხშირი ცვლა რამდენად ახდენს გავლენას და ჰარმონიას რამდენად არღვევს ამ შემთხვევაში? როგორც იქნა მოიპოვა 6-დან 12 წლამდე და ხშირმა ცვლამ შესაძლებელია ეს დაარღვიოს და რაღაცა პრობლემები წარმოიქმნას. იმიტომ რომ ამ პერიოდში ხდება თვითდამკვიდრება, ასე თუ ისე მაინც. და არ არის ასურველი. ანუ თუ რაღაცა პრობლემაა, თუ რაღაცა ისეთია, რაც ბავშვს არსეონებს, რა თქმა უნდა, ამის შესახებ შეიძლება ამის შედეგად შეიძლება მივიღოთ ეს გადაწყვეტილება, რომ გადავიყვანოთ სხვა სკოლაში, თუმცა არ არის მიზანშეწონილი. ამ ეტაპზე ბავშვები ასევე ახალ უნარ ჩვევებს იღებენ, ითავისებენ, ასევე ახალ ინფორმაციას იღებენ როგორც სკოლაში, ასევე სოდნის არეალს იფართოებენ, ასე ვთქვათ. და ამასთან ერთად მისი თვითრწმენა მატულობს. რაც შემდგომში უკვე კომპეტენტურობის საწინდარი. ანუ თუ ბავშვი წარმატებულია სკოლაში, აქვს გარკვეული უნარჩვევები, სხვა ბავშვებისგან განსხვავებით, ან თუნდაც მათთან შეფარდებით, ასეთ შემთხვევაში ბავშვი მოიპოვებს შრომის მოყვარეობას. ანუ უნდა მიეჩვიოს ამ ეტაპზე აუცილებელია მშობლის როლიც, რომ გააკონტროლოს ასეთ შემთხვევაში. თუ აკადემიური მოსწრება არ არის ძალიან ხშირად მახსენდება ხოლმე სკოლის პერიოდში და ასაკობრივად თქვა და ესე აპატარა მცირე ასაკში შედარება, რომ შენზე უკეთესად სწავლობს და ნახე ის რა კარგი ამ პრობლემას ალბათ ასეთ, იმიტომ რომ შედარება ძალიან ცუდად მოქმედებს ბავშვზე. ანუ თუ თქვათ ის ვერ სწავლობს ისე როგორც ვიღაცა, თქვათ მის კლასში, ან ის შეუძლია იყოს ხუთოსანი თქვათ, ხო? ყველას აქვს განსხვავებული უნარები და ეს უნარები უნდა აღმოვაჩინოთ და დავაფასოთ ბავშვი. და არ უნდა მოუთხოვოთ, თქვათ იმაზე მეტი, რაც მას შეუძლია. ანუ მივიღოთ ბავშვი ისეთად, როგორიც ის არის. ნებისმიერ ადამიანს მე მგონია, ალბათ არ ვიცი თქვა რამდენი დამეთანხმებით, აქვს რაღაცა უნარი, რაღაცა წარმატების მიღწევის პროცენტულად არის. ნებისმიერ ადამიანს ჩადებული. ალბათ სწორად უნდა ამას აღმოჩენა, ხო? და მიმართულების მიცემა. შესაძლებელია ვთქვათ არითმეტიკა თუ რაღაცა ბიოლოგია, მაგალითად, ეს ფიგურალურად არ იცოდეს და ვერ ისწავლოს კარგად, მაგრამ მას ჰქონდეს მისწრაფებები, ვთქვათ სპორტში. ანუ ეს არ უნდა დავუწყდნოთ, ხო? უნდა მოუწებნოთ რაღაცა მაგალითად ხო ერთ რაღაცაზე ვატარეთ, აქ თავის გამოვლენა ვერ შეძლო, შევთავაზოთ სხვაგან სიარული, ანუ მოусინჯოთ ეს სხვადასხვა უნარები, აღმოვაჩინოთ მასში და დავეხმაროთ, რომ თავის რეალიზება მოახდინოს და ეს კომპეტენტურობის განცდა, რომელიც ამ ასაკში ყალიბდება, ჩამოუყალიბდეს.
მშობლისთან და რადგან თქვა სკოლაში არსებულ აი ამ დეტალებზე ვსაუბრობ, თუ შეიძლება ბაღზეც რომ ავღნიშნოთ, რა საკიდან არის შესაძლებელი უკვე და მიზანშეწონილი, რამდენად არის ბავშვი მზად თქვა 2 წლის ასაკში? ანუ რა პერიოდიდან 2 წლის ასაკი, იმიტომ რომ 3 წლიდან უჩნდება იმ სოციალიზაციის მოთხოვნილება, ანუ ურთიერთობა სოციუმთან უჩნდება 3 წლიდან, თუმცა 3 წლიდან არის ძირითადად ოჯახი მიჩნეული და უფრო მოგვიანებით ბაღი. მაგალითად 4 წლის ასაკში თუ მიიყვანეს ხომ და ერთგვარ დარღვევას ხო არ გამოიწევს, მას შესაძლებელია უფრო მეტად გაუჭირდეს ახალგარემოსთან შეგუება, ვიდრე თქვა 2 ან 3 წლის ასაკში არის ეს გასათვალისწინებელი. გასათვალისწინებელი არის, მაგრამ ინდივიდუალურად უნდა დაუფიქრდეს მშობელი, რამდენად აქვს ბავშვს მაგალითად სურვილი წავიდეს ბაღში და ურთიერთოს სხვა თანატოლებთან. შეიძლება 2 წლისას რომელცა მივიყვანთ, მან ეს ვერ მოახერხოს რაღაცა უფრო საბა ჩვენ 1 საათი კი არის შესაძლებელია 3 საათით ვისაუბროთ ამ თემაზე და ვერ გავცეთ ყველა იმ შეკითხვას პასუხი, რაც შესაძლებელია ჩვენს მსმენელებს, ვინც სწორედ ახლა უსმენს რადიო იმედს, აქვს საკუთარ ბავშვებთან, თქვა და ახლობლებში არის ესეთი ტიპის პრობლემა. ამიტომ თუ არსებობს გადამზადება მშობლების ამ კუთხით და ტრენინგება, რა უნდა გააკეთონ, ამათვიმ გამოწევას რითი უპასუხონ, იმიტომ რომ ეს ინდივიდუალური კითხვები ყველა ბავშვთან დაკავშირებით, რაც შეიძლება იყოს პრობლემატური, დღეს ჩვენ ბუნებრივია ყველა თემას ვერ შევეხებით, უბრალოდ ზოგადად მიმოვიხილეთ რა შეიძლება შექმნათ, რა პრობლემას წინაშე შეიძლება აღმოჩნდნენ და როგორ უნდა გადაჭრან, მაგრამ დამეთანხმებით ალბათ რომ ნებისმიერ ასაკობრივ ჯგუფში ძალიან ბევრი პასუხგაუცემელი კითხვა შეიძლება კონდეს მით უმეტეს ახალბედა მშობელს. თუმცა სტერეოტიპები იმსხვრევა, თუ ჩვენი მშობლების თაობა ახსნის სხვა პრინციპებს აღიარებდა, დღეს უკვე აბსოლუტურად შეცვლილია ხო ეს მიდგომები. რამდენად არის აუცილებელი, ჩვენ მე მგონი ყველა მიხვდებოდა ალბათ ჩვენი გადაცემიდან, თუმცა გქონდათ განსხვავებული პოზიცია, რომ უნდა ვაღიაროთ დამოუკიდებელ პერსონად, მაგრამ ეს ესე მარტივად არ მოდის. კი ვამბობ, ვაღიარებ მე ჩემს შვილს დამოუკიდებელ პერსონად, მაგრამ რაღაც ხდება მაინც ჩარევა ყოველ ნაბიჯზე და ყველაფრის. რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ? სად შეიძლება გავიაროთ თუ ზრუნავენ ჩვენს ქვეყანაში ამ თემაზე? რამდენად არის აქტუალური ეს, რამდენად მოგმართავენ ამ პრობლემით თავად მშობლები? ძალიან ხშირია უკვე ამ პრობლემით მოსული მშობლები. ჩვენ გვაქვს ფსიქოლოგიური კონსულტაციები და ტრენინგების ცენტრი და ძალიან ხშირია ასეთი მშობლების მოსვლა ჩვენთან. ჩვენ ამ ეტაპზე შეგვიძლია მშობლებს შევთავაზოთ ტრენინგები, რომელსაც ეფექტური მშობლის ტრენინგი ქვია და ჩვენ შევასწავლით მშობლებს, დედას, მამას, თუნდაც ბებია და ძიძაც შეიძლება ეს იყოს, ანუ ბავშვთან ვისაც აქვს ურთიერთობა, იმ ურთიერთობებს, რომლის შედეგადაც ბავშვთა და მშობელს შეიძლება შორის უნდა იყოს ჰარმონიული ურთიერთობა. ანუ როგორ უნდა ესაუბროს მშობელი ბავშვს, რა უნდა აღნიშნოს მისი არასწორი ქმედების დროს, როგორ გამოვიცნოთ ბავშვის გრძნობები, ბავშვს ვასწავლოთ საერთოდ ემოციებზე საუბარი და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი საკითხია, რომელსაც ჩვენ მშობლებს შევასწავლეთ. რამდენ ხნიანია მუშაობს ერთი ფსიქოლოგი თუ რამდენიმე ცალკეულ საკითხზე თუ როგორ არის? ცალკეულ საკითხზე მუშაობს თითოეული ფსიქოლოგი. ტრენინგი ზოგადად არის 5-6 დღიანი, შემდგომ ხდება უკვე მონიტორინგი, ანუ კვირაში ერთხელ იკრიბებიან მშობლები და თუ მათ წინაშე რაღაცა განსხვავებული პრობლემები წარმოიშვა, ან ვერ მოხდა იმ პრობლემის მოგვარება, რაც ჰქონდა, ასეთ შემთხვევაში ფსიქოლოგები მუდმივად მზად არიან ურჩიონ მშობლებს. რამდენადაც მე ვისაუბრებ ალბათ ნანა ჩაჩუა ძალიან აქტიურად არის ჩართული ხომ ამ პროცესში. დიახ, ნანა ჩაჩუას ხელმძღვანელობით ხდება ამ ტრენინგის ჩატარება. ტრენინგი არის 5 დღიანი. შემდეგ უკვე თუ ცალკეულ პრობლემას წაწყდებით, შესაძლებელია დამატებითი კონსულტაციები კიდევ გაიაროთ, ხო? ერთგვარი მონიტორინგის სახე აქვს ამას. და თუ შეიძლება სოფო გადაცემის მიწურულს თუ გამოგრჩა ისეთი, რაც აუცილებლად უნდა იცოდეს მშობელმა, ერთგვარი რეზიუმეს სახით დავასრულოთ ჩვენი გადაცემაც. პირველ რიგში ურჩევ, რომ ძალიან დიდი ოდენობით მიაწოდონ სიყვარული და სიტყვა ბავშვებს, არ აღნიშნონ მათი უარყოფითი ქცევები, აღნიშნოთ მხოლოდ დადებითი და შეეცადონ ყოველთვის ბავშვს ესაუბრონ ისე, როგორც დიდ პიროვნებას, როგორც მის მეგობარს და თუ კი რაიმეს უკრძალავენ, ხო, ამის ახსნაც მოხდეს, რატომ არ შეიძლება და შევეცადოთ ამოვიცნოთ ბავშვი ის გრძნობები, რაც მას აწუხებს, რაც მას ალაპარაკებს და ასე აგრესიულს ხდის.
რის შემდგომაც ის უფრო მეტად ახლო ურთიერთობას ამყარებს მშობელთან. ანუ როგორც ესაუბრებ მეგობარს და ცდილობ ნებისმიერი დეტალი გაიგო მისგან იმისთვის რომ როგორღაც შეუმსუბუქო ეს პრობლემა. კი, ასევე აუცილებელია ბავშვთან ურთიერთობა. თვალებით კონტაქტი, ჩახუტება, ფსიქოლოგები თვლიან რომ 8-ჯერ მაინც უნდა ჩაეხუტოს მშობელი თავის შვილს დღის განმავლობაში. მინიმუმ. რამდენად შეძლებს ასწავლე საკითხია. მე მგონი იმსახურებენ ნამდვილად ესეაუცარი არსებები ჩვენგან ასეთი სითბოს, ყურადღებას, სიყვარულის გამოხატვას და ჩვენ გვაქვს ამჯერადაც გვაქვს რაღაცა პერიოდამდე თქვა გარდატეხის ასაკამდე თუნდაც იმისი უნარი და შესაძლებლობა რომ ისინი დავაყენოთ სწორ გზაზე, თუმცა საკუთარ თავში უნდა ვიპოვოთ ძალა და მონდომება იმისთვის რომ სწორ რელსებზე ასე ვთქვათ დავაყენოთ ჩვენი ყველაზე საყვარელი არსებები მთელს მსოფლიოში. ძალიან დიდი მადლობა საბო მაისურაძე იყო დღეს ფსიქოლოგი, ფსიქოლოგიური კონსულტაციებისა და ტრენინგების ცენტრიდან ლანჩტაიმის სტუმარი. საუბრობდით ბავშვთა ასაკობრივ პრობლემებსა და ზოგადად მიმოვიხილეთ ესეთვის დეტალი, რომელმაც შესაძლებელია სხვადასხვა ასაკობრივ ჯგუფში იჩინოს თავი და რა გმართებს ამ შემთხვევაში, რა გამოწვევების წინაშე ვდგავართ და როგორ უნდა მოვექცეთ. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის, სოფო ძალიან დიდი მადლობა თქვენ სტუმრობისთვის, წარმატებებს გისურვებთ და საუკეთესო სურვილებით ერთმანეთს შეხვდებით მომავალში. შეისვენეთ და გაატარეთ ლანჩ ტაიმი ნინი ხუგაშვილთან ერთად.